ფოთში დავით ტატიშვილის სახელობის ცენტრი, რომელიც 4 თვის წინ გაიხსნა, აქტიურად შეუდგა პაციენტების მიღება მკურნალობას. სამომავლოდ გახსნილ კლინიკაში ყველა სახისა და სირთულის ორთოპედიული ოპერაციების ჩატარება იგეგმება. აღსანიშნავია, რომ პირველად ტატიშვილის სამედიცინო ცენტრში ინოვაციური მეთოდი დაინერგა, რომლითაც ხეიროვანი უჯრედების ტრანსპლანტაცია სახსრებში წარმატებით გაკეთდა. როგორც ჩვენთან ინტერვიუში ორთოპედ ტრავმატოლოგი ნიკა ხუნჯგურუა აღნიშნავს, აღნიშნული ინოვაციური მეთოდი პაციენტს დაეხმარება შეუნარჩუნდეს საკუთარი სახსარი. მისი განმარტებით მთავარია პაციენტს მიეწოდოს სწორი და სრული ინფორმაცია ორთოპედიული ჩარევების შესახებ, რადგან მეტი ინფორმირებულობა პროგრესის საწინდარია. მოგესალმებით, მე ვარ ორთოპედ ტრავმატოლოგი ნიკა ხუნჯგურუა, ტატიშვილის სამედიცინო ცენტრის ტრავმა ორთოპედიული განყოფილების ხელმძღვანელი. მიგესალმები ჩვენი კლინიკის გახსნას, ამბულატორიული ცენტრის, რომელიც გაიხსნა ქალაქ ფოთში დაახლოებით 4 თვის წინ. აქტიურად ვატარებთ ამბულატორიულ მკურნალობას და კონსულტაციას პაციენტებთან. თითქმის ყოველთვე ჩამოდის სხვადასხვა სახის აპრობირებული ექიმები. უშუალოდ ჩვენ სფეროში არის ყველანაირი ორთოპედიული ოპერაციის ჩატარება შესაძლებელი. ვაკეთებთ მოზრდილთა ორთოპედია ტრავმატოლოგიაში ნებისმიერი სირთულის ოპერაციებს, ასევე ბავშვთა ორთოპედიაში ოპერაციულ ჩარევებს და ასევე კონსულტაციებს. რაც შეეხება ინოვაციურ მეთოდებს, ჩვენთან პირველად ჩვენს ქსელში ტატიშვილის სამედიცინო ცენტრში გაკეთდა ღეროვანი უჯრედების ტრანსპლანტაცია სახსრებში. ძირითადი მოწოდება ამ ინოვაციური მეთოდის არის, რომ ოპერაციის გარეშე პაციენტს დაეხმარო და შეუნარჩუნო საკუთარი სახსარი. ძირითადი კვლევა სტატისტიკურად პირველიდან მესამე ხარისხამდე არის უფრო მიზანშეწონილი პაციენტისათვის, ღეროვანი უჯრედების ტრანსპლანტაცია. ასევე ვაკეთებ ჩვენ ხელოვნური სახსრის ჩანაცვლებას, ასაც ენდოპროტეზირებებს ვეძახით, ასევე მენჯბარძაყისას და რა თქმა უნდა მუხლის სახსრის ენდოპროტეზირებას. ვაკეთებ ასევე ართროსკოპიულ ჩარევებს და სხვადასხვა სახის ორთოპედიულ ოპერაციებს ჩვენს დავით ტატიშვილის სამედიცინო ცენტრში. ძალიან მალე იგეგმება ასევე ქალაქ ფოთში სტაციონარული კლინიკის გახსნა. რა თქმა უნდა, დავით ტატიშვილის სამედიცინო ცენტრის უკვე სტაციონარული კლინიკა იქნება ქალაქ ფოთში, სადაც აღნიშნული ოპერაციული ჩარევები, რაც დღემდე კეთდება თბილისში, შესაძლებელი იქნება, რომ გაკეთდეს ქალაქ ფოთში, რომელიც იქნება პაციენტისთვის უფრო მიზანშეწონილი, რომ არ მოუწიოს პაციენტს ჩამოსვლა, მაგალითად ფოთიდან თბილისში საოპერაციოდ, ჩვენ აღნიშნული პრობლემის მოსაგვარებლად. რაც შეეხება ინოვაციური მეთოდები, რომელიც არის ჩვენგან დანერგილი არამარტო საქართველოში, პირველად ამიერკავკასიაში არის კონკრეტულად ღეროვანი უჯრედის ტრანსპლანტაცია, რომელსაც ძირითადად ვაკეთებთ პირველი ხარისხიდან მესამე ხარისხის ჩათვლით, რის საშუალებითაც პაციენტი ინარჩუნებს უკვე თავის საკუთარ სახსარს. და ეს არის ერთ-ერთი მეთოდი, რის შემდგომაც შესაძლებელია პაციენტს ხელოვნური სახსრით ჩანაცვლება და დაჭირდეს, ან შეიძლება საერთოდ არაფერი არ დაჭირდეს. ამას უკვე კლინიკურად თვალყურს ვადენებ. ფოთში ეს ოპერაციული ჩარევა უშუალოდ ჩემი და ჩემი გუნდის მეთვალყურეობის ქვეშ ჩატარდება, რა თქმა უნდა. სტაციონარს მოიცავს 1-24 საათიან დინამიკას. არის ესე რომ ვთქვათ უსისხლო ოპერაციული ჩარევა, ერთდღიანი სტაციონარია. ფინანსებსაც შეეხება პაციენტს, ჩვენ ვეხმარებით იმაში, რომ მოვიძიოთ სხვადასხვა დაფინანსება, თუნდაც საყოველთაო პროგრამა იქნება, გამგეობა იქნება, მერია იქნება, ადგილობრივი მუნიციპალიტეტიდან შეიძლება ამ დაფინანსების მოპოვება ოპერაციული ჩარევისთვის. და პაციენტს უკვე დინამიკაში ვაკურდებით. დინამიკაში დაკურება ნიშნავს იმას, რომ როცა პაციენტი მომართავს ტკივილით სიტყვაზე ამ პროცედურის დამთავრების მერე, 3 თვეში გამოკითხვა, 6 თვეში გამოკითხვა, 1 წელიწადში გამოკითხვა და
მერე უკვე რენტგენოლოგიური კვლევა და ასე შემდეგ. შეგახსენებთ, რომ აღნიშნული ინოვაციური მეთოდით ოპერაციას ფოთში დავით ტატიშვილის სახელობის კლინიკაში თბილისიდან მოწვეული ექიმები ნიკა ხუნჯგურუას ხელმძღვანელობით ჩაატარებენ.